მე ვარ თამარ ჭიღლაძე, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში ვსწავლობ 2022 წლიდან. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტმა მომცა შესაძლებლობა, რომ ჩემი პროფესია სოციალური მუშაობა უფრო სიღრმისეულად გამეაზრებინა. ასევე მომცა შესაძლებლობა, რომ ჩამომეყალიბებია უნარი, რომ რაღაც რეალურ სიტუაციებს უფრო სისტემურად შემეხედა. ანუ არა მხოლოდ ინდივიდის, არამედ ოჯახის, სკოლის და გარემოს კონტექსტში. ჩემი ამჟამინდელი საქმიანობაში აქტიურად ვიყენებ იმ ცოდნას, რომელიც უკავშირდება ბავშვის საჭიროების შეფასებას, შემდგომში რისკების იდენტიფიცირებას და შესაბამისი ღონისძიებების მხარდაჭერის გატარებას. ასევე აქ მიღებულმა პრაქტიკულმა გამოცდილებამ მასწავლა პროფესიული კომუნიკაცია, გუნდური მუშაობა და სხვადასხვა სპეციალისტთან ეფექტური თანამშრომლობა. ჩემთვის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეთიკის, პასუხისმგებლობის და ადამიანის უფლებაზე დაფუძნებული მიდგომის გაძლიერება, რაც თავისთავად სოციალური მუშაკის საქმიანობის მთავარ საფუძვლებს წარმოადგენს. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში მიღებულმა განათლებამ აშკარა და გახადა ჩემთვის ნათლად წარმოაჩინა ის, რამდენად მნიშვნელოვანია აკადემიური ცოდნა პრაქტიკული საქმიანობის უნარებთან და რამდენად მნიშვნელოვანია ხარისხიანი განათლება პროფესიული განვითარების გზაზე. მე ვარ ილია უნელი.